სტრესი და დეპრესია. Problema, რომელიც ადამიანებს იზოლაციისა და უფერული ცხოვრებისკენ უბიძგებს. Ასეთ დროს ადამიანები კარგავენ საკუთარი თავის რწმენას, წყვეტენ კავშირს გარესამყაროსთან. Ფსიქოლოგიური პრობლემები ჯანმრთელობას აზიანებს და ცხოვრების ხარისხს ამცირებს. Სწორედ აღნიშნულ თემაზე ვისაუბრებ სიუჟეტში, რომელიც მაყურებელს დაეხმარება პრობლემის უკეთ გააზრებაში და სტრესისგან თავის დაღწევის გზებსაც უკარნახებს. Стресси არის გარემოსეული ფაქტორი, ანუ ვითარება, რომელიც ემოქმედებს ადამიანს ემოციურად და იწვევს ადამიანის რეაქციას, რომელიც ერთად არის უარყოფითი, ხო, აფორიაქებას ან ასე შემდეგ. Ასაკობრივი ზღვარი თავისთავად არსებობს, იმიტომ რომ სტრესი ცხადი არის ძალიან ბუნებრივი ადამიანური მოვლენა, შესაბამისად არსებობს ადამიანური ჯგუფები, რომლებიც ექვემდებარებიან სტრესს ან არ ექვემდებარებიან. ყველა ადამიანი თანაბრად ექვემდებარება სტრესს, თუმცა რა თქმა უნდა სტრესული ფაქტორი განსხვავდება ადამიანებისთვის. შერაც ერთისთვის შეიძლება სტრესული იყოს, შერბო მეორისთვის საერთოდ არ იყოს სტრესული ან პირიქით. ამიტომ სტრესი როგორც ბუნებრივი მოვლენა ადამიანისთვის ყოველას შეიძლება შეხვდეს. სტრესმა შეიძლება დეპრესია გამოიწვიოს, ანუ ხანგრძლივ და ძლიერ სტრესს შეუძლია ადამიანი მიიყვანოს დეპრესიულ მდგომარეობამდე. დეპრესია ეს უფრო არის სასოწარკვეთილი, უენერგიო, დემოტივაციური, გამოფიტული მდგომარეობა ადამიანის, რომელიც არ არის ერთმნიშვნელოვანად სტრესის მახასიათებელი. Но депрессия сасаус თავისი ფორმა, რომელიც რა თქმა უნდა შეიძლება სტრესისგან გამომდინარეობდეს. Შენ არ ხარ ისეთი უცნაური, როგორც ფიქრობ, არ შემაწუხებელი ხარ. Შენ იმაზე მეტად სასურველი ხარ, ვიდრე გონია. Ამ და სხვა გამამხნევებელი ფრაზებით ადამიანებს TikTok პლატფორმიდან დიდი ხანია მიმართავს ირაკლი ირემაშვილი, რომელიც თავად ებრძოდა სტრეს, დეპრესიასა და შფოთვებს. Man თავისი დროებით სისუსტე ძალა დაქცია და სხვებისთვის მოტივაციის წყარო იქცა. Депрессияში მყოფი ადამიანისთვის ცოტა რთული არის სამყაროს აღქმა და რაც უფრო გადის დრო, ნელა უფრო და უფრო ასე ვთქვათ, იქნის რაღაც თავის სამყაროს, რომელიც რომელსაც არ გააჩნია ისეთი ფერები, რომელიც სამყაროს გააჩნია, უფრო რაღაც შავ-თეთრი, ნაცრისფერ ფერებში აღიქვავს ჩემი გამოცდილებით. თავიდან ვცდილობდი, რომ აი ეს ბრძოლის მომენტი მქონდა, რომ არ ვაღიარებდი პრობლემას და ასე შემდეგ და ვცდილობდი, რომ მაქსიმალურად ჩემით მომეგვარებინა რაღაცები. რაღაც დრო ის მერე მივხვდი, რომ ძალიან სწორხაზოვნად უყურებდი ამ პრობლემას და ამ საკითხს. Да, магдрос უკვე მიმართე ფსიქოლოგს დასახმარებლად, რის მერეც მივხვდი, რომ რეალურად შედარებით ბევრად მარტივი არის სხვადასხვა პრობლემებზე მუშაობა, ვიდრე მარტო და ასე ვთქვათ შიშველი ხელებით. მსგავსი პრობლემების მქონე ადამიანებს ურჩევ, რომ ალბათ პირველ რიგში იპოვონ ის ან გაიხსენონ ის ერთი რაღაც, რაც ადრე ძალიან მოწონდათ და ძალიან ნებით აკეთებდნენ. Да, დაიწყონ ამის კეთება. Именно რომ საყვარელი საქმე ან ჰობი გაძლევს კარგ ემოციებს და გაძლევს იმის საშუალებას, რომ ასე თუ ისე შენი ემოციები დაასტაბილურო და კარგად იგრძნო თავი, რაც პირველი ნაბიჯები არის ჩემი გადმოსახედიდან, ჩემი გამოცდილებით იმისკენ, რომ მოვაგვაროთ მენტალური პრობლემები. პირველი ნაბიჯი მე ვფიქრობ, რომ ეს არის ვენდოთ იმ ადამიანებს, ვინც არიან ჩვენს გულთან ახლოს. შეიძლება არ გვაქვს ჯერ ესეთი გამოცდილება ახლო ურთიერთობის, მაგრამ მაინც აი გავტეხოთ ეს ნავსი და ვენდოთ ერთმანეთს და ამას რა თქმა უნდა მივყავართ უფრო ღირებულ კავშირებამდე, რომელიც გარანტია, რომ დიდწილად დაგვიცავს ბევრი ისეთი რამისგან, რომელსაც შეიძლება მარტოობაში ვერ გაუმკლავდეთ. ცოტა რთული საკითხი არის, რომ ასე ვთქვათ, თუნდაც მშობლებმა, ბებია-ბაბუებმა და უფროსმა თაობამ გაგვიგონ, იმიტომ რომ მათთვის სხვა რეალობაში იცხოვრეს, ასე ვთქვათ, და მათთვის ძალიან უცხო არის, რთულია, რომ ასე ვთქვათ, ბოლომდე დაგიჭირონ ხარი, მაგრამ ჩემი ასე ვთქვათ, თხოვნა იქნება ადამიანისგან, ვისაც გამოვლილი აქვს ეს ყველაფერი, რომ
თუ ბოლომდე ხელს ვერ შეგვიწყობენ და ვერ დაიჯერებენ თუნდაც ფსიქოლოგების, უბრალოდ ხელი მაინც არ შეგვიშალონ, რომ ჩვენ შევძლოთ, ასე ვთქვათ, მისვლა ამ რთული ნაბიჯის გადადგმა და ჩვენ თავზე მუშაობაც და თუნდაც მერე ცხოვრებაში რეალიზება ნორმალურად.